მშვიდობისა, თქვენ უყურებთ აქტუალურ თემას. მე მაკა ცინცაძე ვარ, ჩვენი გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ რადიო პირველი არხის მეშვეობით FM 104.4-ზე. ბავშვთა შრომა და საგანგაშო სტატისტიკა. საქართველოში დაახლოებით 24,000-ზე მეტი ბავშვი მუშაობს. დასრულებული ბავშვობა და ბრძოლა არსებობისთვის, რომელიც ყოველთვის გამარჯვებით არ მთავრდება. რა სერვისებს თავაზობს სახელმწიფო ქუჩაში მცხოვრებ და მომუშავე მოზარდებს? ვინ აკონტროლებს მათ? რამდენად ეფექტიანია კანონმდებლობა ბავშვთა უფლებების დაცვის კუთხით და რა რეალობა იმალება გამოწვდილი ხელის უკან? ბიზნესად ქცეული, არასრულწლოვანთა შრომა და ბავშვობა წართმეული მოზარდები ქუჩიდან. ნახეთ რამდენიმე წამში. 2016 წლის მონაცემებით საქართველოში 5-დან 17 წლამდე ასაკის დაახლოებით 571,000 ბავშვი ცხოვრობს, მაგრამ დაახლოებით 24,000 ბავშვთა შრომაშია ჩართული. მათი უმრავლესობა სახიფათო სამუშაოს ასრულებს. სტატისტიკის მიღმა არაერთი ტრაგიკული ისტორია პატარებს არსებობისთვის ბრძოლაში განათლების, ჯანმრთელობისა და რიგ შემთხვევაში სიცოცხლის დათმობაც კი უხდებათ. რამდენი არასრულწლოვანია იძულებული თავი მოწყალებით, წვრილმანი ნივთების გაყიდვით და სხვადასხვა მომსახურების შეთავაზებით ირჩინოს. ზუსტი მონაცემი არ არსებობს, რადგან მათი სრულფასოვანი აღრიცხვა არ ხდება. ბავშვთა შრომა პირდაპირ არის დაკავშირებული ქვეყანაში არსებულ მძიმე სოციალურ ფონთან. ქვეყანაში ეკონომიკური ფონისა და სოციალური დაცვის პოლიტიკის გაუმჯობესება მნიშვნელოვნად აისახება ბავშვთა შრომის მაჩვენებელზეც. თუმცა, რაკეთება მანამდე და აკრძალული შრომის პარალელურად არსებობისთვის რა სთავაზობს ქუჩაში მცხოვრებ და მომუშავე ბავშვებს სახელმწიფო. სტუდიის სტუმრები არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დაცვის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე მაკა ფერაძე, ჯანდაცვის სამინისტროს მეურვეობა-მზრუნველობის და სოციალური პროგრამების დეპარტამენტის უფროსი მარი წერეთელი, იუსტიციის სამინისტროს საერთაშორისო საჯარო სამართლის დეპარტამენტის უფროსი ქეთევან სარაჯიშვილი და გაეროს ბავშვთა ფონდის კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელი მაია ქურციკიძე. ქალბატონებო, მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო და ხართ აქტუალური თემის სტუდიაში. მაკა, დღეს თბილისში დააკავეს ცოლ-ქმარი, რომლებიც 9 და 10 წლის ბავშვებზე ახდენდნენ ფსიქოლოგიურ ზეწოლას და მუქარის მეშვეობით და ხარჯზე აიძულებდნენ, რომ მათ ქუჩაში ემუშავათ. ეს რა თქმა უნდა გამოძიების ინფორმაციის. პირველ რიგში მაინტერესებს, ვინ იყვნენ ეს ადამიანები ამ ბავშვებისთვის და ბოლო მონაცემები, ინფორმაცია როგორია, რა შედებათ მათ ბრალი? მოგესალმებით, პირველ რიგში მეც მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ამ თემით დაინტერესდით, იმიტომ რომ ამ თემის გარშემო საუბარი თქვენი ფორმატით იქნება თუ სხვადასხვა ფორმატით არის ძალიან მნიშვნელოვანი, გამომდინარე იქიდან, რომ საზოგადოების ცნობიერება უნდა ამაღლდეს ბავშვთა ტრაფიკინგის და მათი მათხოვრობაში ჩაბმის თაობაზე, ასევე საუცილებელი და საინტერესოა ის ძალისხმევა, რასაც სახელმწიფო ახორციელებს იმისთვის, რომ მაქსიმალურად იქნას დაძლეული ის პრობლემა, რაც გვიდგას კონკრეტულად მიუსაფარი ბავშვების, ანუ ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების წინაშე და ასევე, რა თქმა უნდა, ტრაფიკინგის როგორც უმძიმესი დანაშაულის წინაშე. რაც შეეხება დღევანდელ ფაქტს, დიახ, ჩვენ კონკრეტული შემთხვევით მივახცეთ დიდ წარმატებას. ამას ვამბობ ხმამაღლა გამომდინარე იქიდან, რომ ალბათ დამეთანხმებიან ჩემი კოლეგებიც, ტრაფიკინგის დანაშაულის გამოძიება და ტრაფიკიორების მხილება ამ უმძიმესი დანაშაულის ჩადენაში არის საკმაოდ რთული სამართლებრივად, რადგან თვითონ დანაშაული მიეკუთვნება მძიმე კატეგორიას და მით უმეტეს არასრულწლოვნით ვაჭრობა და ტრაფიკინგი და განსაკუთრებით კი თუ კი ეს მცხოვრები ბავშვები არიან ორ პირზე მეტი, ან ამ შემთხვევაში ორი ყავ და კიდევ უფრო მძიმეა კატეგორიას წარმოადგენს და სისხლის სამართლებრივი სტანდარტი მტკიცებულებებისაც არის საკმაოდ მაღალი. რაც იმას ნიშნავს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტმა თავდაუზოგავად იშრომა იმისთვის, რომ დამდგარიყო ის შედეგი, რა შედეგიც დადგა. რაც შეეხება ვის მიერ იყო განხორციელებული ეს კონკრეტული ექსპლუატაცია. ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს ოჯახის წევრების მიერ ბავშვთა ექსპლუატაციაზე, რადგან საბუთების მიხედვით ამ ბავშვების, რომლებიც არიან 1 წელს დაბადებული, ტყუპი ბავშვები, დები, მათი ბიოლოგიურ მამად ფიქსირდება ერთ-ერთი პირი, რომელიც ახალმხილებულია ტრაფიკინგში და არის დაკავებული და მისი მეუღლე, რომელიც არ არის მათი ბიოლოგიური დედა და არის დედინაცვალი. თუმცა აქ გამოძიების ეტაპზე, რა თქმა უნდა, ეს მონაცემები შესაძლებელია, რომ შეიცვალოს და გამოვლინდეს სხვა ნათესაური კავშირების და ასევე გამოვლინდეს სხვა პირებიც, რომლებიც შესაძლოა ჩართული იყვნენ ან ირიბად ხელს უწყობდნენ ამ ტრაფიკინგის დანაშაულს. გულისხმობ ისევ და ისევ ამ ოჯახის სხვა წევრებს. რადგან გამოძიების ეტაპზე დღესდღეობით არ გამოკვეთილა ორგანიზებული ხასიათი, ანუ სხვა დაჯგუფებებთან წევრობა ან კავშირი ამ კონკრეტული შემთხვევის და ეს არის ერთი ინდივიდუალური кейსი, რომელშიც შრომითი ექსპლუატაცია გამოიხატება კანონიერი წარმოადგენლის, ანუ ამ შემთხვევაში ბიოლოგიური მამის და მისი მეუღლის მიერ ამ 20-წლოვანი ტყუპების მიმართ.
მაკა რამდენად ჩემთვის არის ცნობილი და ეს დღეს მოამბისეთ ერთადაც გავიდა მისი დედა, ბიოლოგიური დედა, რა ინფორმაცია ჩვენ გვაქვს, აცხადებს, რომ არავინ მათ ზეწოლას არ ახორციელებდა, არავინ მათ არ ემუქრებოდა, ისინი თავად იყვნენ ნებაყოფლობით, ითხოვდნენ მოწყალებას და აგროვებდნენ სკოლისთვის ასექტებლად ფულს. დიახ, აი ეს არის სწორედ ის ნაწილი, რაშიც კიდევ ერთხელ თქვენი ეთერთვის სარგებლობა და მადლობას გადააუხდის, რომელიც საგამოძიებო დანაყოფს, რომელმაც დიდი ძალისხმევა გასწეს იმისთვის, რომ მოპოვებულიყო მტკიცებულებები და ეს იძულება ყოფილიყო უკვე გამოვლენილი და რაც თავარია სამართლებრივად დამტკიცებული. ამ პირების დაკავება არ მომხდარა მხოლოდ ერთი კონკრეტული ჩვენების საფუძველზე, ან რაიმე ერთი მტკიცებულების საფუძველზე. საქმის გამოძიების პროცესში არსებობს მოსამართლის განჩინება, რომლის საფუძველზეც განხორციელდა აუდიო, ვიდეო, ფოტო გადაღებები, ასევე მიყურადება, საიდანაც მოპოვებული არის კონკრეტულად მტკიცებულებები იმის თაობაზე, რომ ეს ბავშვები იყვნენ ექსპლუატაციის მსხვერპლები, მათ აიძულებდნენ მოწყალების გზით შემოეტანათ ოჯახში ფული და წინააღმდეგობის გაწევის შემთხვევაში მათ ემუქრებოდნენ ძალადობით. ეს არის საკმაოდ მძიმე ბრალდება და მტკიცებულება ამ საქმისთვის. ანუ შემიძლია ვთქვა, რომ ერთ-ერთი ოქროს მტკიცებულება, რის საფუძველზეც შეგვიძლია, რომ ეს кейსი დავაკვალიფიციროთ როგორც ტრეფიკინგი. რაც შეეხება სხვა სახის მტკიცებულებებს, ამას რა თქმა უნდა გამოძიების პროცესში კიდევ მოიპოვებს საგამოძიებო უწყება მთავარ პროკურატურასთან თანამშრომლობით და საბოლოო შედეგზეც ალბათ სასამართლო იმსჯელებს უკვე მტკიცებულებებზე დაყრდნობით, რასაც წარადგენს გამოძიება. გასაგებია ქეთევან იუსტიციის სამინისტროს საკანონმდებლო დონეზე ძალიან ბევრი ინიციატივა გვახსოვს, იგივე გრანტები თუნდაც იუსტიციის სამინისტროს მხრიდან გაცემული არასამთავრობო სექტორზე. მაინტერესებს რა მდგომარეობა იყო დღეს, რა მდგომარეობაა, თუ არის წინსვლა, თუ არის უკვე ხელშესახების შედეგი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მე შევერთები მაკას იმადლობების სერიაში, რომ დავუთმეთ ამ მეტად საინტერესო, მნიშვნელოვან და საჭიროებო თემას თქვენი ეთერი, მთელი ეთერი. რაც შეეხება საკანონმდებლო ღონისძიებებს, რაც გატარდა ბოლო 3 წლის განმავლობაში იმისათვის, რომ მეტად სტაბილური სამართლებრივი ბაზისი შეგვექმნა ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვებთან დაკავშირებით, ამ მხრივ მინდა გამოვყო არა ტრეფიკინგთან ბრძოლის უწყებათა შორისი საბჭოს პლატფორმა, რომელიც 2006 წლიდან ფუნქციონირებს და ხელმძღვანელობს იუსტიციის მინისტრი, მის შემადგენლობაში ყველა სამთავრობო უწყება შედის არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტრო, ჯანდაცვის სამინისტრო არიან წარმომადგენლები. სწორედ აი ამ კონტექსტში ჯერ კიდევ 2014 წლიდან იუსტიციის სამინისტროს ხელმძღვანელობით დავიწყეთ მუშაობა ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების საკითხზე სამართლებრივი ბაზისის კონტექსტიდან გამომდინარე, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ მანამდე ქუჩაში მცხოვრებ და მომუშავე ბავშვებს იმდენად სენსიტიურად არ ვუდგებოდით ექსპლუატაციისა და ტრეფიკინგის რისკის კონტექსტში, რამდენადაც 2013-14 წლიდან მოყოლებული. სამართლებრივად რომ ავიღოთ, ეს ბავშვები, რომლებიც ქუჩაში ცხოვრობენ ან მათ ცხოვრობენ, 2016 წლამდე სახელმწიფოსთვის არ არსებობდნენ სამართლებრივი ბაზისიდან გამომდინარე. რას გულისხმობ? ამ ბავშვებს არ ჰქონდათ სტატუსი, ოფიციალური სტატუსი, რომელიც კანონმდებლობით იქნებოდა გათვალისწინებული. იმ სამუშაო ჯგუფმა, რომელსაც იუსტიციის სამინისტრო უწყებებთან და არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად ხელმძღვანელობდა, შეიმუშავა საკანონმდებლო ცვლილებები, დაახლოებით 15-მდე საკანონმდებლო აქტი იქნა, მიენიჭათ სტატუსი მიუსაფარი ბავშვი. ვინ არის ეს მიუსაფარი ბავშვი და რატო გჭირდებოდა ამ სტატუსის განსაზღვრა? მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც სტატუსი, ოფიციალური სტატუსი მათ ანიჭებს უფლებამოსილებას, რომ ბავშვები სახელმწიფოს ანიჭებს უფლებამოსილებას, რომ ბავშვები ჩართონ სხვადასხვა საგანმანათლებლო ჯანდაცვის სოციალურ პროგრამებში. თქვენ მოგეხსენებათ ჩვენი სისტემა, საქართველოს სისტემა ისე ფუნქციონირებს, რომ იგივე განათლების, სამედიცინო, ჯანდაცვის და სოციალური სერვისები მიბმული არის უნიკალურ კოდზე, რასაც ეს პირადობის საიდენტიფიკაციო ნომერი ეწოდება. საკანონმდებლო ცვლილებამდე 2016 წლის აგვისტომდე, სანამ გაჩნდებოდა კანონმდებლობაში მიუსაფარი ბავშვის ცნება,
იდენტიფიკაციის, ბავშვების ქუჩაში იდენტიფიკაციის შედეგად სოციალური მომსახურების სააგენტო ვერ ახერხებდა, რომ ამ ბავშვებისათვის საიდენტიფიკაციო იქნებოდა ეს მუდმივი პირადობის მოწმობა, პასპორტი თუ დროებითი საიდენტიფიკაციო დოკუმენტი მიგვენიჭებინა, რომ ეს ბავშვები სერვისებში ჩაგვერთო და სახელმწიფო ზრუნვის ქვეშ მოგვექცია. ამისი უფლებამოსილება 2016 წლის აგვისტომდე ჰქონდა მხოლოდ კანონიერ წარმომადგენელს, რომელიც როგორც ამ საქმეში ვნახეთ, ხშირად სტატისტიკური მონაცემები, ანუ რამდენი ბავშვს მიენიჭა თუნდაც აი ამ ცვლილებების შემდეგ უკვე მიუსაფარი სტატუსი? კი, რა თქმა უნდა. ქუჩაში შეიცვალა შემდეგ უკვე მათთვის. ქუჩაში ბავშვების იდენტიფიცირებას ახდენს სოციალური მომსახურების სააგენტო სპეციალური მობილური ჯგუფები და ჩემი კოლეგა მარი წერეთელი უფრო დეტალურად ისაუბრებს ამ საკითხზე. რა შეიცვალა და სტატისტიკა თუ არსებობს? რა თქმა უნდა, ამისი სტატისტიკა არსებობს. 2016 წლის აგვისტოდან დღემდე 25-მდე ბავშვი მიენიჭა უკვე საიდენტიფიკაციო დოკუმენტები და აქ მნიშვნელოვანი აღინიშნა ისე. რას ნიშნავს ეს მაჩვენებელი? დავასრულებ, საინტერესოა ისიც, რომ ეს დოკუმენტები ბავშვებისათვის გაიცემა აბსოლუტურად უსასყიდლოდ. თუ პირობითად პირადობის მოწმობა მოქალაქისთვის 30-35 ლარი ყის, ამ შემთხვევაში ბავშვებისთვის გაიცემა აბსოლუტურად უსასყიდლოდ, იმიტომ რომ მათ აქვთ მიუსაფარი ბავშვის ან ძალადობის მსხვერპლი ბავშვების სტატუსი. ბევრია თუ ცოტა ამას სტატისტიკა მზარდია და კარგი არის ეს იმდენად, რამდენადაც მიმართვიანობა სოციალური მომსახურების სააგენტოს, სერვისების განვითარების სააგენტოს მიმართ იზრდება. რაც იმას ნიშნავს, რომ ბავშვების ქუჩაში იდენტიფიცირება, ბავშვების ნდობა სოციალური მუშაკების მიმართ და მათთვის მათი ჩართულობა სერვისებში ეტაპობრივად იზრდება. გასაგებია. ქალბატონო მარი, ვიდრე თქვენთან გადმოვალ და უკვე სოციალური სააგენტოს ფუნქციებზე და არსებულ მექანიზმებზე ვისაუბრებთ, მანამდე მაკა თქვენგან მაინტერესებს საპატრულო პოლიცია ზოგადად როგორ არის, რა ფორმით არის ჩართული მთლიანად ამ პროცესში და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც საპატრულო პოლიციის ეკიპაჟის წევრები ხედავენ მოწყალების მომთხოვ ბავშვს, ასეთ შემთხვევაში მათ აქვთ თუ არა დამოუკიდებლად მოქმედების ან რა ტიპის მოქმედების უფლება აქვთ? მადლობა ამ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ ეს ძალიან აქტუალური შეკითხვაა და თითქმის ყველა მოქალაქეს ალბათ ლეგიტიმურად უჩნდება შეკითხვა, მაშინ როდესაც ამდენი ბავშვი ქუჩაში, ფაქტობრივად ყველაფერი ხსნავიჩეს და მით უმეტეს ტურისტულ ზონებში ხვდებიან, რომლებიც ესე თამამად ითხოვენ მოწყალებას, რატომ არ რეაგირებს პატრული, რომელიც თქვენ იცით კარგად, რომ მრავლად პატრულირებს ამ უბნებში. გეტყვით პირდაპირ, რომ მათხოვრობა როგორც არასრულწლოვნის მიერ, ისევე სრულწლოვნის მიერ არ არის მართლსაწინააღმდეგო ქმედება, ანუ ნიშნავს ეს იმას, რომ მათხოვრობისთვის დაუშვებელია დაისაჯოს პირი, ანუ მოწყალების თხოვნისთვის პირის დასჯა არის შეუძლებელი. შესაბამისად, იმისთვის, რომ სამართალდამცავმა იქნება ეს პატრულ ინსპექტორი, მარტესრიგის ოფიცერი, უბნის ინსპექტორი თუ სხვა ნებისმიერი პოლიციის თანამშრომელი მოახდინოს რეაგირება და მოახდინოს ამ პირის დაკავება ან გარიდება ადგილიდან, სჭირდება მას სამართლებრივი საფუძველი. ამ შემთხვევაში მას არ გააჩნია სამართლებრივი საფუძველი, რადგან ეს ქმედება არ არის კანონსაწინააღმდეგო ხასიათის. საპატრულო პოლიციის ეკიპაჟს არა დაკავება, არამედ გადაყვანა, თუნდაც იგივე საცხოვრისში. ამის ვალდებულება მას არ გააჩნია. ეს გადაყვანაც თუ კი ეს უკავშირდება იძულებით ღონისძიებას ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არ გააჩნია, იმიტომ რომ მას უნდა ჰქონდეს ლეგიტიმური მაყურებლები დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ მათგანს უნახავს, თუნდაც იგივე მოწყალების თხოვნის შემდეგ ეს ბავშვი მიდის უფროსთან და მას აძლევს ხურდებს, იქნება ეს თუ კუპიურა. ასეთ შემთხვევაში რა ხდება? კი ბატონო, მე ვისაუბრე ტრაფიკინგის სირთულეზე, მისი გამოვლენის და მტკიცებულებების მძიმე ხასიათზე და სწორედ ეს შეკითხვა უკავშირდება იმ შემთხვევას, რატომ არ ხდება მყისიერად ბავშვის ან თუნდაც სრულწლოვანის დაკავება, მაშინ როდესაც შეიძლება სახეზე იყოს არასრულწლოვანის მიერ თანხის მიტანა სრულწლოვანთან, რომელიც შეიძლება შორი ახლოს იქვე იდგეს და თვითონაც ითხოვდეს მოწყალებას ან არ ითხოვდეს და უბრალოდ იმყოფებოდეს. ეს არის გამოძიება
ღონისძიების კომპონენტი ამტკიცოს, რომ ეს ფულის ჩადება თუ მიტანა არის იძულების ღონისძიების შედეგად მიღწეული ქმედება. ანუ ეს არის იძულება, ეს არ არის იძულება, ასეთ შემთხვევაში არის დაშვებული და მტკიცებულებების ნაწილში უნდა განვიხილოთ ეს. სხვა შემთხვევაში ეს არის უბრალოდ ქმედება, როდესაც ბავშვს შეიძლება მიუტანოს თანხა როგორც თავის ივეტოს, ასევე სრულწლოვანს, ხოლო რა თქმა უნდა თუ კი ამას განვიხილოთ გამოძიების ნაწილში და ის გამყარებული ეს მოწყალებას რაც შეეხება, როდესაც ვაჭრობაზე არის, როდესაც შრომაზე არის საუბარი და ვხედავთ რომ საკმაოდ ცხელ ამინჩი ან წვიმიან ამინჩი ბავშვები არასრულწლოვნები ყიდიან ამა თუ იმ ნივთს, იგივე ხელსახოცებს ძალიან ბევრ ჩვენგანს უნახავს და ის არის 16 წლამდე ასაკის. ეს ხომ კანონდარღვევაა. აქაც შესაძლებელია ადგილი გქონდეს ერთ შემთხვევაში ტრეფიკინგს თუ კი ეს არის შრომითი ექსპლუატაცია და საკმაოდ მძიმე დისპოზიცია, რთული დისპოზიცია აქვს ტრეფიკინგის მუხლს, ასეთ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება რომ გქონდეს ნიშნები რომ დავაკვალიფიციროთ როგორც ტრეფიკინგი, ხოლო სხვა შემთხვევაში შეიძლება იყოს ძალადობა, რომელიც შესაძლოა განხორციელებული იყოს ოჯახის წევრის მიერ და ასეთ შემთხვევაში ეს განიხილება ოჯახში ძალადობის კონტექსტში. და თუ ნებაყოფლობითი ასეთ შემთხვევაში. ნებაყოფლობითობის შემთხვევაში ისევ და ისევ უნდა სამწუხაროდ უპასუხო იმას, რომ ეს არ არის მართლწინააღმდეგო ქმედება და შესაბამისად მასზე სამართლებრივი რეაგირების მოხდენა არის შეუძლებელი დღევანდელი საკანონმდებლო სისტემის. თუმცა კანონის მიხედვით 16 წლამდე ბავშვს შრომის საშუალება არ უნდა გქონდეს საქართველოში. არა, აქაც არის გარკვეული დათქმები, პირობების და მიხედვით, ასევე არის გარკვეული სფეროები, სადაც მას შეუძლია რომ იმუშაოს, არის ასევე საათები, ღამის საათები, დღის საათები დადგენილი და საკანონმდებლო კუთხით კიდევ არის და მიმდინარეობს ცოცხალი რეჟიმია, რა შეიძლება ჩაითვალოს თვით დასაქმებად, თვით შრომად და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის საკმაოდ რთული და დიდი საკითხი. კარგით. გისმენთ კანონმდებლობის ნაწილზე, როდესაც საუბრობთ შრომით, იძულებით შრომაზე და არასრულწლოვნების ჩართვაზე შრომით ექსპლუატაციაში, სისხლის სამართლის კოდექსი ცნობს კიდევ ერთი სახის დანაშაულს, რომელიც შედარებით უფრო მსუბუქ სანქციას ითვალისწინებს, ვიდრე არასრულწლოვნის ტრეფიკინგი, არასრულწლოვნის იძულებითი შრომა, ეს არის არასრულწლოვნის ჩაბმა ანტისაზოგადოებრივ საქმიანობაში და ამასთან დაკავშირებითაც სამართალდამცავები მაკა დამეთანხმებია საკმაოდ აქტიურად რეაგირებენ, რომ მოახდინონ შესაბამისი საპასუხო ზომების მიღება არასრულწლოვნის ანტისაზოგადოებრივ საქმიანობაში, მათ შორის მათხოვრობაში, ქუჩაში მათხოვრობაში ჩაბმასთან დაკავშირებით. ყოველი ინდივიდუალური საქმე, როდესაც ბავშვს ხედავთ ქუჩაში მოწყალების სათხოვნად ან სხვადასხვა ნივთების გაყიდვას, არ შეიძლება რომ ერთ მნიშვნელოვნად ვთქვათ, რომ ეს არის ტრეფიკინგის შემთხვევა, თუმცა რისკის ჯგუფის ქვეშ შეიძლება გავიყვანოთ. ბუნებრივია. მარი, იმის მიუხედავად, რომ კანონმდებლობით საქართველოში მოქმედი კანონმდებლობით გამონაკლისების გარდა, რაც უკვე ვისაუბრეთ, 16 წლამდე მოზარდის მუშაობა არის აკრძალული, თუმცა ქუჩაში ამავდროულად ხედავთ ძალიან ბევრ მოზარდს. კონკრეტულად ჯანდაცვის სამინისტრო აი ამ მიმართულებით რა სერვისებს თავაზობს მიუსაფარ ბავშვებს? კიდევ ერთხელ მეც გავიმეორებ ჩემი კოლეგების მადლობას რომ მოგვეცით საშუალება რომ დავჯდეთ და ერთად ვისაუბროთ სწორედ ისეთ თემაზე, რაც არის ბავშვთა ქუჩაში შრომა. ჯანდაცვის სამინისტროს აქტიურად არის ჩართული სოციალური მომსახურების სააგენტო, არის მეურვეობა-მზრუნველობის ცენტრალური ორგანო ქვეყანაში, შესაბამისად სერვისებს, რომელსაც ჩვენ ვაწვდით ბავშვებს, მათ შორის არის მიუსაფარი ბავშვთათვის სერვისები, ეს არის მობილური ჯგუფები, დღის ცენტრი, 24 საათიანი თავშესაფრები. მე მინდა გავაგრძელო იმ კითხვაზე პასუხი, რომელიც თქვენ დასვით, არის თუ არა და როგორ ხდება იდენტიფიცირება ბავშვების ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვებისა, არის თუ არა დათვლილი და ვაბობთ, რომ ასეთი სტატისტიკა დღეს ჩვენ არ აქვს, თუმცა კი სწორედ მობილური ჯგუფების მიერ ხდება პირველადი იდენტიფიცირება და მინიჭება სტატუსისა მიუსაფარი ბავშვისათვის ხდება სწორედ მობილური ჯგუფის მიერ იდენტიფიცირებული ბავშვის შემთხვევაში ხდება მისთვის მიუსაფარი ბავშვის სტატუსის მინიჭება. დღის მდგომარეობით 2014 წლიდან, როდესაც ჩვენ უკვე აქტიურად დავიწყეთ ეს პროგრამა, იდენტიფიცირებული ყავს 1257 ბავშვი. არსებობს ქვეყანაში კვლევა, რომელიც იყო 2007 წელს გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ, მაშინ დაახლოებით იყო 1500-მდე ბავშვი მოძიებული, რომლებიც ცხოვრობდნენ და მუშაობდნენ ქუჩაში. დღის მდგომარეობით მოგახსენეთ, რომ ყავს ჩვენ 1257 ბავშვი იდენტიფიცირებული. პირველი ნაბიჯი არის სწორედ იდენტიფიცირება, რას აკეთებს მობილური ჯგუფი.
მობილური ჯგუფის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქციაზე ვისაუბრებ. მეორე მნიშვნელოვანი ფუნქცია გახლავთ ეს ამ ბავშვებთან დობაში შესვლა, მოლოდინი იმისა, რომ გამოვიძახებთ საპატრულო ეკიპაჟს, გამოვიძახებთ მობილურ ჯგუფს და თვალ ჩვენ ეს ბავშვი აქ არ დაგვხვდება, ნამდვილად არ უნდა გვქონდეს, იმიტომ რომ ამ სისტემამ არ იმუშავა. მობილური ჯგუფის გამოძახება. მობილური ჯგუფის გამოძახება, ინფორმაციის მოწოდება, რომ არსებობს ჩვენ აღმოვაჩინეთ ასეთი ფაქტი, შეგიძლიათ მოახდინოთ როგორც 112-ზე, ასევე ჯანდაცვის სამინისტროს ცხელხაზზე 15.05 და ჩვენ ვახდენთ რეაგირებას. რეაგირებაში რა შედის? ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ მოვიპოვოთ ამ ბავშვების ნდობა, შესაძლებელია თქვენ დარეკეთ და ჩვენთვის უკვე იდენტიფიცირებული არის ეს ბავშვი. არ ნიშნავს ვიმეორებ, რომ ჩვენ მოვკიდოთ ხელი, წავიყვანოთ და ჩავკეტოთ. ამ სისტემამ არც ერთ ქვეყანაში არ იმუშავა. მაგრამ ადგილზე მიდის მობილური ჯგუფი. ადგილზე მივდივართ, მუშაობთ უშუალოდ ბავშვებთან, არა მხოლოდ ბავშვებთან, მუშაობთ მათ ოჯახებთან. რა არის მიზეზი? რასაც თქვენ კითხულობთ, რამ გამოიწვია, რა პირობების გამო მოხდა ბავშვი ქუჩაში. ჩვენი დაკვირვები და ჩვენი გამოცდილებით, რაც აი 4 წლის განმავლობაში დავაგროვეთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ აი 2007 წელს ის კატეგორია ბავშვებისა, ვინც იყვნენ თვითონ ბავშვთა მიზეზები მკვეთრად შეიცვალა. აქ არის რამოდენიმე ესეთი მკვეთრად შეგვიძლია გამოვყოთ ჯგუფი ბავშვებისა, რომლის ქუჩაში ყოფნის სხვადასხვა მიზეზი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სხვა შემდგომში რასაკეთებს მობილური ჯგუფი? მუშაობს ოჯახთან, ცდილობს აღმოფხვრას ის პრობლემები, რის გამოც ბავშვი არის რეალურად ქუჩაში გამოსული. ქეთევან აღნიშნა, რომ სწორედ აი ახალმა საკანონმდებლო ცვლილებებმა რა გააკეთა. 25 ეს არის ის შემთხვევა, როდესაც არაიდენტიფიცირებული ბავშვი გასაგებია, ძალიან საინტერესო არის თავად აი ამ მობილურ ჯგუფებს მონიტორინგს, მათი მუშაობის მონიტორინგს ვინ ახორციელებს? სოციალური მომსახურებისა და ჯანდაცვის სამინისტრო. მობილური ჯგუფი თვითონ შინაარსით არის ესეთი მულტიგუნდი არის, რომელშიც შემადგენლობაში არის სოციალური მუშაკი, არის ფსიქოლოგი, სწორედ ესეც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი წევრი მობილური ჯგუფისა გახლავთ სანასწორ განმანათლებელი. ეს არის ადამიანი, რომელსაც ჰქონდა გამოცდილება ქუჩაში ცხოვრებისა, რომელმაც ეს ეტაპები გაიარა, რომელმაც რეაბილიტაცია მოახდინა და სწორედ ისინი არიან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურები, რომელმაც იციან რა ენაზე შეიძლება დაველაპარაკოთ ამ ბავშვებს, როგორ მოვიყვანოთ. საზოგადოების ჩართულობის მნიშვნელობა, აი ამაზე მინდა ვისაუბროთ და მე შემდეგ კიდევ ერთ დეტალზე მინდა გავამახვილოთ თქვენი ყურადღება. რამდენად მნიშვნელოვანი, როდესაც იგივე მობილურ ჯგუფებთან მიმართებაში. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საერთოდ საზოგადოების ჩართულობას ბავშვთა საკითხებში განსაკუთრებით. მნიშვნელოვანია და ჩვენ ამას ყოველთვის ვამბობთ დამოუკიდებლად, როდესაც გვიწევს შეხვედრები, რომ ნუ გაუწდეთ ბავშვის ფულს, გაუწოდეთ ხელი დახმარების. ფულის მიცემა ბავშვს ამისთვის უნდა დავრეკოთ ნომერზე 15.05. ერთ-ერთი დახმარება სწორედ გახლავთ აი ის, რომ დარეკოთ, შეგვატყობინოთ და ჩვენ ვიწყებთ უჟებში. გაბატონო მარი, ვიდრე საუბარს განვაგრძობთ, ერთი დეტალი არის, თუ კი ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების შესახებ სახელმწიფო პოლიტიკას გადავხედავთ, უნდა ახსენოთ პროგრამა, რომელიც 2013 წელს დაიწყო და რომელიც მიუსაფარ ბავშვთა თავშესაფრით უზრუნველყოფას ეხება, სწორედ მობილურ ჯგუფებს ევალებათ ქუჩაში მყოფი და მომუშავე ბავშვების გამოვლენა მუშაობის ადგილებში ვიზიტების განხორციელება, მათ შესახებ შესულ შეტყობინებებზე რეაგირება და სხვა. დღეს მოამბემ და ასევე ჩვენმა ჟურნალისტმა ლიკა ალელიშვილმა ჩაატარა ექსპერიმენტი ქუჩაში მომუშავე ბავშვების შესახებ. ჟურნალისტმა ინფორმაცია მიაწოდა ჯანდაცვის სამინისტროს ცხელხაზზე, რომლის ნომერიც არის 15.05. ნახოთ შედეგი. დრო დავაფიქსიროთ, არის ზუსტად 4 საათი და 48 წუთი. დავრეკავთ ცხელხაზზე და ვნახავთ, დაველოდებით 1 საათის განმავლობაში და ვნახავთ მოახდენს თუ არა რეაგირებას ცხელი ხაზი. თქვენ დავკავშირდით საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით თამარმეთის ქუჩაზე, წინამძღვრიშვილის კვეთასთან არსებულ შუქნიშანთან, სადაც არასრულწლოვანი ბავშვი ითხოვს მოწყალებას. რამდენიმე კავშირდებიან და დამატებით ეწევა დაგეთაობებიან. დაახლოებით 1 საათის წინ ჩვენ დაურეკეთ ჯანდაცვის სამინისტროს ცხელხაზს, რომ ოპერატორმა ჩვენ გვითხრა, რომ რამდენიმე წუთში დამიკავშირდებოდნენ მობილური ჯგუფის წარმომადგენლები და ამის შემდეგ ისინი მოვიდოდნენ ადგილზე, თუმცა როგორც გითხარით, 1 საათზე მეტი დრო გავიდა და ჯერჯერობით ადგილზე არ გამოჩენილა ჯანდაცვის სამინისტროს ცხელი ხაზის მობილური ჯგუფი.
ქალბატონო მარი, ბუნებრივი არის, რომ აისეთი შემთხვევა მოხდა. ფაქტი არის ის, რომ არა მარტო 1 საათის განმავლობაში, არამედ შემდეგ უკვე რამდენიმე საათის განმავლობაში და ამ დრომდე ყოველ შემთხვევაში ჩვენ ჟურნალისტს არავინ არ დაკავშირებია, შესაბამისად ეს ფაქტი დარჩა რეაგირების გარეშე. საკანონმდებლო დონეზე არსებულ თუნდაც რეგულაციებს, იგივე ახსრულების ნაწილში არსებულ მექანიზმებს. რა მნიშვნელობა აქვს, რატომ არის ის მნიშვნელოვანი, თუ კი შედეგი არ დაიწყო? მოდით ესე ვთქვათ, რას ნიშნავს არ მოხდა რეაგირება. შესაძლებელია არ დაკავშირებოდნენ. მოდით ვთქვათ ესეთი რამე, მობილური ჯგუფზე შეტყობინებების ჩვენ გვაქვს გაყოფილი რამოდენიმე კატეგორია და არის გადაუდებელი და მწვავე შემთხვევა, რა შემთხვევაშიც რასაკვირველია მობილური ჯგუფი. რომელი არის შეგიძლიათ ვთქვათ გადაუდებელი? გადაუდებელი შემთხვევა, როდესაც ბავშვის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას მოცემულ მომენტში ექმნება საფრთხე და ამ შემთხვევაში სწორედ რეფერირება როგორ ხდება ამას განსაზღვრავს მთავრობის 2016 წლის ბავშვთა დაცვის მიმართულების რეფერირების. ანუ ხდება მხისიერი რეაგირება და დროულად მიდის მობილური ჯგუფი. მე ვიმეორებ, რომ მობილური ჯგუფი ეს არ ნიშნავს, რომ იყოს იმ წუთასვე მივიდეს ჩვენ აქედან დავიწყე და მე რატომღაც ვეღარ გავაგრძელე ჩემი საუბარი. ეს ინფორმაცია მიღებულია, დამუშავებული არის. თუ მოწოდებული ინფორმაცია არ შეიცავს გადაუდებელ მდგომარეობას, რაც უკვე აღნიშნე ბავშვის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას, თუ მოცემულ მომენტში გადაუდებელი არ ექნება. ზირთადად ასეთ შემთხვევაში დავრეკავთ ალბათ საპატრულო პოლიციასთან და ასევე უნდა დაირეკოს, შესაძლებელია და ამას არავინ არ ვარყოფს და არ ნიშნავს, რომ არასწორი ქმედება დაირეკოს ჯანდაცვის სამინისტროში ასევე 15/9-ზე, თუმცა კი აღნიშნული შეტყობინება გადმოიგზავნება და მობილური ჯგუფის მიერ ვიზიტი მოცემულ მისამართზე აუცილებლად გაკეთდება. ის რომ აუცილებლად გადაურეკავენ ზარის და ეს გადაურეკავენ იმ შემთხვევაში თუ რაღაცა გაუგებრობა იქნა თუ არ მოხდა მოძიება. რა შემთხვევაში არ ცხადდება მობილური ჯგუფი ადგილზე? ან რა გარანტია არსებობს იმის, რომ ის ბავშვი ხვალანზე ისევ ადგილზე დახტება? იცით რაში არის საქმე? ამის გარანტია რასაკვირველია არავის არ აქვს, მაგრამ მე ვიმეორებ, მობილური ჯგუფი აუცილებლად ცხადდება. შესაძლებელია თქვენს მიერ მოწოდებული ინფორმაცია არის ჩვენს მიერ უკვე იდენტიფიცირებული ბავშვი, რომლის შესახებ ჩვენ ვიცით და მასთან ვმუშაობთ, მაგრამ მოცემულ მომენტში შესაძლებელია იმ წუთას ვერ მოახდინა მობილური ჯგუფმა გამოსვლა და მოსვლა ადგილზე, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ თითოეული შემთხვევის აღრიცხვა და შემდგომში რეაგირება აუცილებლად ხდება. ქალბატონო მაია, რა მთავარ გამოწვევებს ხედავს გაეროს ბავშვთა ფონდი, საინტერესო არის დღეს საქართველოში, რომელი არის ის პირველი რიგის პრობლემები, რომელიც უნდა აღმოიფხვრას და რა ფორმით ხდება, თქვათ, და თუნდაც იგივე საერთაშორისო პრაქტიკა ამ მიმართულებით როგორია? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბავშვი ქუჩაში მინდა დავიწყო იმით, რომ ეს არ არის ბავშვის არჩევანი. ამიტომ ბავშვი ქუჩაში ეს ცალსახად არის ბავშვის უფლების დარღვევა და ამიტომ ჩვენ ყველამ სახელმწიფო პირველად ყოვლისა ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ რაც შეიძლება მალე მოწყვიტოს ბავშვი ქუჩაში. იმიტომ რომ თითოეული საათი ბავშვის მიერ ქუჩაში გატარებული ეს ნიშნავს, რომ ის უფრო მეტად კავდება ქუჩაში და რაც დრო გადის, უფრო და უფრო რთული იქნება მისი ქუჩიდან გამოყვანა. და ბავშვი ქუჩაში ეს იმას ნიშნავს, რომ ის არის გარემოებების მსხვერპლი და აქ უკვე საუბარი იყო არაერთ მიზეზზე, რომ მათ შეეძლო აიძულა ბავშვი გასულიყო ქუჩაში. შეიძლება იყოს დალადობა ოჯახში, შეიძლება იყოს ოჯახის მდგომარეობა, სიღარიბე, სოციალური გაჭირვება, სხვადასხვა პრობლემა, დისფუნქციური ოჯახები ხშირად არიან პრობლემა და სხვადასხვა პრობლემა უკავშირდება ერთმანეთს. ფაქტი არის, რომ ეს ბავშვის არჩევანი არ არის. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ სახელმწიფომ ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ დაეხმაროს უკვე ქუჩაში მყოფ ბავშვებს და აქ უკვე იყო საუბარი იმ სახელმწიფო მექანიზმზე, რომელიც გაეროს ბავშვთა ფონდის და ევროკავშირის დახმარებით შეიქმნა და რომლის ფარგლებში შეიქმნა მობილური ჯგუფები, დღის ცენტრები, ღამის თავშესაფრები და უკვე სახელმწიფო პროგრამები არის დღესდღეობით. მნიშვნელოვანი არის, რომ უფრო მეტად გაიზარდოს აი ამ სერვისების რაოდენობა, იმიტომ რომ არის რამდენიმე მობილური ჯგუფი თბილისში, მაგალითად ერთი არის ქუთაისში, არ არის არც ერთი ვთქვათ ბათუმში, მაშინ როდესაც სეზონურად ბავშვები სწორედ ზაფხულობით იქით გადადიან ხოლმე სამათხოვროდ, ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ გაიზარდოს და გაფართოვდეს არსებული მომსახურებების რაოდენობა და მოხდეს უფრო ეფექტიანი რეაგირება და დახმარება ბავშვებისათვის და მათი ოჯახებთან მუშაობა, თუმცა ასევე მნიშვნელოვანი არის მოხდეს პრევენცია ბავშვების ქუჩაში გასვლის. ხვალ თუ მეორე ბავშვი გავიდა ქუჩაში და დღეს ერთი მოუწყვეტე და ხვალ სხვამ ჩაანაცვლა ის არ მოაგვარებს ხო პრობლემას. შეიძლება იმ ერთი ბავშვის
პრობლემა მოაგვაროს, მაგრამ ზოგადად ბავშვების ზოგად მდგომარეობას ვერ შეცვლის. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ სახელმწიფოში არსებობდეს კარგად გამართული პრევენციის მექანიზმი და რას გულისხმობ ამაში, მინდა გადავაკონკრეტო. აუცილებელი არის, რომ არსებობდეს ესეთი ეფექტიანი სოციალური დაცვის სისტემა, რომელიც დაეხმარება იმ ოჯახებს, რომლებიც არიან თქვათ გარკვეულ სიღარიბეში ან ეკონომიკურ გაჭირვებას განიცდიან და რომელიც თქვათ შეიძლება სადაც იყოს გარკვეული რისკი იმისა, რომ ბავშვი გავიდეს ქუჩაში, იმიტომ რომ ბავშვი ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ ამ შემთხვევაზე რომ ბავშვი აიძულებენ რომ გავიდეს ოჯახში, ესე ოჯახიდან ქუჩაში, მაგრამ ძალიან ხშირად ბავშვები თავადაც ხდებიან ხშირ შემთხვევაში იძულებული რომ გავიდნენ და იმათხოვრონ ქუჩაში, იმიტომ რომ დაეხმარონ საკუთარ ოჯახებს და თუნდაც საკუთარი თქვა საარსებო წყარო მოიპოვონ. ეს ფაქტებიც არსებობს. სხვადასხვა კატეგორიის არიან ეს ბავშვები, რომლებიც ქუჩაში იმყოფებიან. ამიტომაც მნიშვნელოვანი არის, რომ სისტემა იყოს იმდენად ძლიერი, რომ მან დაინახოს ის ოჯახები, რომლებიც გარკვეული რისკის წინაშე შეიძლება იყოს, სადაც არის პრობლემები და მივიდეს იმ ოჯახებში, გააძლიეროს ოჯახები, დაეხმაროს იმ ბავშვებს იმ ოჯახებში. იმიტომ ჩვენთვის თავარია, რომ ბავშვები ოჯახებში იმყოფებოდეს. ან თქვათ არსებობდეს ბავშვის ძალადობისაგან დაცვის უფრო ეფექტიანი სისტემა. კი არსებობს დღესდღეობით რეფერირების მექანიზმი, თუმცა მნიშვნელოვანი არის, რომ აი ეს სისტემა და სახელმწიფო ხედავდეს ბავშვებს იქ იმ ოჯახებში, სადაც ისინი შეიძლება გარკვეული რისკის წინაშე იყვნენ და ეხმარებოდეს ამ ბავშვებს იმ ოჯახებში, სანამ ისინი გამოვლენ ამ ოჯახებიდან და გაექცევიან ძალადობას ქუჩაში. ასევე მნიშვნელოვანი არის საგანმანათლებლო სისტემაზე ხაზგასმა, იმიტომ რომ განათლება და საგანმანათლებლო დაწესებულებები ასევე უნდა იყოს სოციალური ინსტიტუციები, რომლებიც ახდენდნენ მონიტორინგს თუ რომელიმე ბავშვი არ დადის სკოლაში და საგანმანათლებლობის სისტემაში არ არის ჩართული, მნიშვნელოვანი არის, რომ საგანმანათლებლო სისტემა რთავდეს ამ ბავშვებს სისტემაში და შესაბამისად ახდენდეს იმ მონიტორინგს თუ რომელიმე ბავშვი თქვათ არის გამოსული აი ამ სისტემიდან და არ დადის სკოლაში. ამიტომ თუ ეს სხვადასხვა სისტემა იმუშავებს ეფექტიანად და დროულად მოახდენს იმ ბავშვების იდენტიფიცირებას და ასევე ოჯახების, რომლებიც არიან გარკვეული პრობლემების წინაშე და შესაძლოა ხვალ ისინი აღმოჩნდნენ ქუჩაში ან მათი შვილები, ამ შემთხვევაში მოხდება იმის პრევენცია, რომ თქვათ ახალი ბავშვები არ გავიდნენ ქუჩაში. თავარი გადაწყვეტა ამ პრობლემის არის სწორედ ძლიერი სისტემა. გასაგებია, მაკა, ქაბატონი მაია საუბრობდა იგივე თუნდაც სეზონურ პრობლემაზე, ბათუმში იგივე მობილური ჯგუფების არარსებობაზე, მათ მნიშვნელობაზე. ბუნებრივია ზაფხული არის და ზაფხულობით თითოეულ ჩვენგანს უნახავს ალბათ სანაპიროზე ბავშვები, მომუშავე ბავშვები, რომლებიც იგივე გამაგრილებელ სასმელებს და ასე შემდეგ სხვადასხვა ნივთებს ყიდიან. საინტერესო არის აი ასეთ შემთხვევაში რა ტიპის რეაგირება უნდა მოხდეს და თუ არსებობს რაიმე მექანიზმი, რომლის მეშვეობითაც თქვათ მოხდება მსგავსი შემთხვევების პრევენცია. თუ ნებაყოფლობის შემთხვევაში აი ამ ტიპის დასაქმება თუ მუშაობაც არ ითვლება კანონდარღვევად. პრინციპში ეს თქვენი შეკითხვა შეიძლება დავყოთ ორ ნაწილად, როგორ შეიძლება ეს ქმედება შეფასდეს სამართლებრივად და როგორია მისი მორალური მხარე. რაც შეეხება მორალურ მხარეს, გეტყვით, რომ რა თქმა უნდა მორალურად ეს სრულიად გაუმართლებელია, თუმცა ალბათ უნდა გამოვეხმაურო იმას, რაც მაიამი საუბრა, როდესაც ქვეყანაში არსებობს არც თუ ისე სახარბიელო ეკონომიკური მდგომარეობა და ფონი და ჯერ კიდევ ყავს ოჯახები, რომლებიც არიან სოციალურად დაუცველები და მათ თავის რჩენის მიზნით უწევთ, რომ ოჯახის თითოეული წევრი შესაძლებლობის და ფარგლებში ჩაერთოს საქმიანობაში, თვითდასაქმდეს ან რაიმე სახით მოიპოვოს, ასე ვთქვათ, თანხა იმისთვის, რომ კონდეთ და დაიკმაყოფილონ მინიმალური მოთხოვნილებები და თუ კი ეს რა თქმა უნდა არ არის კანონსაწინააღმდეგო ქმედება, ასეთ შემთხვევაში შეუძლებელია რომ სამართალდაცვამ და მცავებმა ან პოლიციური კუთხით მოვახდინოთ ამაზე რეაგირება. ალტერნატივად სახელმწიფო რას თავაზობს ამ მსგავს ოჯახებს, ამაზე უკვე ხალხო მარისთან ისაუბრებს. ჯანდაცვის სამინისტრო ისაუბრებს, თუმცა მე ვიტყვი უბრალოდ მოკლედ რომ რა თქმა უნდა არსებობს სხვადასხვა პროგრამები, რომელიც ითვალისწინებს ოჯახების გაძლიერებას, ასევე განვითარებას და განსაკუთრებული აქცენტი არის არასრულწლოვანებზე გაკეთებული. რაც შეეხება იმას, რომ სანაპიროზე ბავშვები ყიდიან სასმელებს, ესეც უკვე როგორც გითხარით არის თვითდასაქმების გამოხატულების ერთ-ერთი ფორმა, რომელიც არის სეზონური, რიგ შემთხვევაში ესენი არიან ადგილობრივი მოსახლეები, რიგ შემთხვევაში არიან უბრალოდ ჩასული, რომლებიც თვითდასაქმებით აწარმოებენ ამ თანხის შემოსავლის მიღებას, კონკრეტული სასმელების იქნება თუ სხვადასხვა ნივთების გაყიდვით და ამ გზით ჩაულობენ თანხას. სამწუხაროდ სამართლებრივად ისევ უნდა ვთქვა, რომ ეს არ არის კანონსაწინააღმდეგო ქმედება, შესაბამისად პოლიციური კუთხით აქ ჩარევან რეაგირების მოხდენა არის დაუშვებელი, თუ კი საქმე არ ეხება ისევ და ისევ იძულებით შრომას.
ექსპლუატაციას ან ძალადობას კონკრეტულად ამ პირის მიმართ ან ამ პირის მიერ თუნდაც, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში სამართალდამცავი ახდენს რეაგირებას, თუ კი ძალადობას ან მათ საწინააღმდეგო ქმედებას აქვს ადგილი, მიუხედავად იმისა, ვინ ჩაიდინა ეს. გასაგებია, მარი, ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვებთან მუშაობა, რომ ძალიან რთული არის, ამაზე ერთ გადაცემა გაგვიკეთებია, ფსიქოლოგებსაც ძალიან ბევრჯერ უსაუბრია, თუმცა მაინტერესებს კონკრეტულად ჯანდაცვის სამინისტროს და სოციალური მომსახურების სააგენტოს მხრიდან. განრიდების რა ტიპის მექანიზმები არსებობს, უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ და რა ფორმით ხდება მათთან მუშაობა? მე ისევ გავაგრძელებ, მოდით ზღვის სანაპიროზე მომუშავე ბავშვებთან დაკავშირებით, მოდით ყველა ბავშვს ნუ მივცემთ იმ მოვაქცევთ იმაში, ისინი არიან მიუსაფარი ბავშვები, ესენი არიან დიდი ნაწილი ამ ბავშვების არიან სწორედ ოჯახში ცხოვრობენ და არ დადეგების პერიოდში, დასვენების პერიოდში ისინი ოჯახებს ეხმარებიან და მაკას აზრს აღარ გავიმეორებ, ხოლო რაც რა ხდება, რას აკეთებს ჯანდაცვის სამინისტრო. მე არაფრით არ შემიძლია რომ არ დავიწყო იქიდან, რომ რაც უფრო დროული შეტყობინება და იდენტიფიცირება მოხდება, მით უფრო ადრეული ჩარევა, რასაკვირველია და ვაგრძელებ მაიას აზრს, ბევრად უფრო ეფექტიანი იქნება კონკრეტულ შემთხვევაში ვმუშაობთ ოჯახებთან, ოჯახებს ვთავაზობთ სხვადასხვა სერვისებს. ეს არის დღის ცენტრები იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ ბავშვები ოჯახებში. ვეხმარებით მათ დოკუმენტაციის მოწესრიგებაში, მაგალითად თუ არა აქვს დოკუმენტაცია იმისათვის, რომ ჩავთოთ სოციალურად დაუცველთა სისტემაში. ვთავაზობთ მათ კრიზისულ მდგომარეობაში მყოფი ბავშვიანი ოჯახების დახმარების გარკვეულ პროგრამა არის, რომელშიც მათ ვთავთ წლამდე ბავშვებისათვის, ეს არის კვების პროგრამა, რომელშიც ასევე ვთავთ ასეთ მოწყვლად ოჯახებს. განრიდებას რაც შეეხება, განრიდება ნიშნავს, რომ ოჯახიდან გამოყვანაზე ვსაუბრობთ. ეს არის ყველაზე უკიდურესი ფორმა, მათ შორის და ყველაზე უკიდურესი ფორმა, როდესაც ბავშვის გამოყვანა ხდება ოჯახიდან და მიზეზი არა მხოლოდ ქუჩაში მოწყალების თხოვნა შეიძლება იყოს, ეს შეიძლება ძალადობა იყოს, ისეთი ნებისმიერი ფორმის ძალადობა, რა შემთხვევაშიც ვიღებთ გადაწყვეტილებას, რომ ბავშვი გამოყვანილი იქნეს ოჯახიდან, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი მიზანი არის ბავშვების ოჯახში შენარჩუნება, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც უგულებელყოფაც ერთ-ერთი ძალადობის ფორმას ბავშვი გამოყავს ოჯახიდან, გამოყავს ოჯახიდან. ამ შემთხვევაში ბავშვები გადადიან ალტერნატიულ ზრუნვის ფორმაში და ხდება მათთან მუშაობა. ვიწყებთ იმ პრობლემებზე მუშაობას, ეს არის ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია კონკრეტულ შემთხვევაში, ყოველი შემთხვევა ინდივიდუალურია, თუ რატომ მოხდა ბავშვის განცალკევება, ვიწყებთ სამართლებრივ მათ სტატუსზე მუშაობას. არის შემთხვევები, როდესაც ყავს ბავშვები სახელმწიფოს უნარში და მეორე ხელით ვაძლიერებთ ოჯახებს და ვეხმარებით მათ, რომ ის დისფუნქციურმა ოჯახებმა მოახდინონ თავიანთი თავის რეალიზება და მერე ვაბრუნებთ ბავშვებს ოჯახებში. ეს ყოველი შემთხვევა ინდივიდუალურია, დამოკიდებულია თითოეულ ბავშვზე, თითოეულ ოჯახზე და ყოველთვის ვცდილობთ, რომ ვიყოთ მაქსიმალურად მოქნილები თითოეულ. და იმ შემთხვევაში თუ ბავშვებს არ ყავთ ოჯახები, როგორ ხდება მათი გადაყვანა? რა ფორმით ხდება მათი შენარჩუნება იგივე თუნდაც ბავშვთა სახლებში? ბავშვს თუ არ ყავს ოჯახი და ბავშვს თუ არ ყავს კანონიერი წარმომადგენელი, დღევანდელი კანონმდებლობა სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ ვართ მეურვეობა-მზრუნველობის ორგანო, ბავშვი რომელიც არის კანონიერი წარმომადგენლის გარეშე, მის კანონიერი წარმომადგენლის ფუნქცია მოვალეობები ეკისრება მეურვეობა-მზრუნველობის ორგანოს. ასეთი ბავშვები თავსდებიან სახელმწიფო ზრუნვაში. შესაძლებელია ბავშვს არ ყავდეს კანონიერი წარმომადგენლები, იყოს ობოლი, ვცდილობთ მოვუძიოთ მას თავის ბიოლოგიურ გარემოში ადამიანები, რომლებიც ხდებიან მათი მეურვეები და მზრუნველობები და ამ შემთხვევაში მონიტორინგს რასაკვირველია ისევ ჩვენ ვაგრძელებთ. ქეთი, ფაქტია, რომ სრულყოფილი სერვისების და დამეთანხმებით თითოეული თქვენგანი, რომ მიწოდება სამწუხაროდ ჯერჯერობით ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ვერ ხდება, პრობლემა არის საკმაოდ კომპლექსური, ამავდროულად საინტერესო არის პირველ რიგში ქეთი თქვენი დავიწყებ, ვინ რაში და სად ხედავს გამოსავალს, რა არის კიდევ ამ მიმართულებით გასაკეთებელი, იმისთვის რომ რაც შეიძლება სწრაფად დადგეს კონკრეტული ხელშესახების შედეგი. ძალიან კარგი შეკითხვა. რა შეიძლება ცოტა ბავშვი ვიხილოთ ქუჩაში? ძალიან კარგი შეკითხვა, იმიტომ რომ სამომავლო გეგმებზე არის მიმართული. მე ვახსენე თავიდან უწყებათა შორისი პლატფორმა, რომელსაც იუსტიცია ხელმძღვანელობს და ამ ჯგუფის ფარგლებში აქ წარმოდგენილი უწყებები და საერთაშორისო ორგანიზაციები ვართ ჩართული ამ ეტაპზე მუშავდება კონცეფციური დოკუმენტის სტრატეგია უშუალოდ, რომელიც მიმართული არის ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების საკითხზე.
ეფექტიანი, დროული და მიზანმიმართული ღონისძიებების დასაგეგმად, რომელიც მოიცავს როგორც პრობლემის ანალიზს, ასევე ჩვენ იუსტიციის სამინისტრომ სხვადასხვა ევროკავშირის ქვეყნებისგან გამოვითხოვეთ საკანონმდებლო ბაზისი იმისათვის, რომ ვნახოთ ის ქვეყნები როგორ უმკლავდებიან ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების პრობლემას, რომ შევადაროთ რა გამოწვევები არის, თუ არის ჩვენს კანონმდებლობაში, რომ სტანდარტებთან შესაბამისობაში მოვიყვანოთ, იგივე ვუყურებთ ჯანდაცვის სამინისტროს პერსპექტივიდან, საგამოძიებო ორგანოების სპეციფიკიდან, რომ მაქსიმალურად პრობლემას ვხედავთ, ვაცნობიერებთ და დაწყებულია უკვე ქმედითი ნაბიჯების გადადგმა იმისათვის, რომ ბავშვებს ნაკლები ბავშვი ვიხილოთ ქუჩაში. ერთ საკითხს დავამატებ, რა დამატებითი ღონისძიებები ქუჩაში იდენტიფიცირებასთან დაკავშირებით საგრანტო კონკურსი ახსენეთ, შარშან იუსტიციის სამინისტრომ გასცა გრანტი არასამთავრობო ორგანიზაციაზე იმისთვის, რომ დამატებით დავხმარებოდით, ასე მარტივად რო ვთქვათ, ჯანდაცვის სამინისტროს მობილურ ჯგუფებს არასამუშაო პერიოდში, გულისხმობ ღამის პერიოდში და შაბათ-კვირას, რომ დამატებითი ბავშვების იდენტიფიცირება მოგვეხდინა და ჩაგვერთო ისინი სოციალური მომსახურების სააგენტოს სერვისებში. დაახლოებით 120 ბავშვამდე დამატებით დავაიდენტიფიცირეთ და ეს ძალისხმევა გადადგმული სახელმწიფოს მხრიდან ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების გამოვლენასთან დაკავშირებით კიდევ პოზიტიურად აისახა რამდენიმე დღის წინ ამერიკის სამწუხაროდ რამდენიმე წამი დარჩა. მაია, თქვენ მინდა რომ მიპასუხოთ, რა შეხედავთ გამოსავალს და რას თვარი როგორ უნდა შემცირდეს აი მიუსაფარი ბავშვების რაოდენობა საქართველოში? ამაზე მე უკვე ვისაუბრე, მთავარი არის ის, რომ სისტემა უფრო იყოს ძლიერი ქვეყანაში და დროულად ხდებოდეს იდენტიფიცირება ქუჩაში მცხოვრები ბავშვების, ასევე რისკის წინაშე მყოფი ოჯახების და ბავშვების, ასევე სხვადასხვა უწყებას შორის თანამშრომლობა გახსენეს უწყებათა შორის მექანიზმი არის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთი უწყებიდან მეორე უწყებას გადაეცემოდეს ინფორმაცია იმ ოჯახების შესახებ, რომლებიც შეიძლება გარკვეული პრობლემების წინაშე იდგნენ, სადაც შეიძლება იყოს რისკი იმისა, რომ ბავშვი იყოს ძალადობის მსხვერპლი, ან შესაძლოა რისკი იყოს იმისა, რომ ბავშვი გამოვიდეს ქუჩაში და დროულად ხდებოდეს იდენტიფიცირება ამ ბავშვების, ოჯახების პრობლემების და დროული რეაგირება სახელმწიფოს მხრიდან და დახმარება. და კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ მნიშვნელოვანი არის, რომ სახელმწიფოში ძლიერი სოციალური დაცვის, განათლების სხვა სისტემები იყოს, რომლებიც ეხმარებოდეს ოჯახებს, აძლიერებდეს ოჯახებს და იცავდეს უკეთ ბავშვთა უფლებებს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონებო საინტერესო საუბრისთვის. 45 წუთი ნამდვილად ძალიან სწრაფად გავიდა. ჩვენს ქვეყანაში მცირეწლოვანი ბავშვების იძულებითი შრომა სამწუხაროდ ამ დრომდე საკმაოდ დიდ გამოწვევას წარმოადგენს. ეს საზოგადოებისთვის და ბუნებრივია ჩვენთვისაც ერთ-ერთი ძალიან მტკივნეული საკითხია, შესაბამისად აქტუალური თემა ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების პრობლემებს კიდევ არაერთხელ დაუთმობთ საეთერო დროს. დღეისთვის სულ ეს იყო, ხვალამდე გემშვიდობებით დრო. ის რაც გვაერთ